Sustad, at Strashi Batumshi Quernis Wallace at Snobili, Savdoru, Inos Festival, Dietzreba, BIAFF-2014, Sergo Parajanovis, Pilmid, Brutz, Olis, Perit Gaixneva. Where all is Garma Lubashik in a Mokoro Lebisa concurso program, Shit Armodgenil, Utmutsam, the film Sihilavan. Treidan, Ek, in a festival, Sparglebshi, Inos, Kola, Mokmedan, Savdoru, Inos, Metzre, Sartashirso Festival, Shesahab, Nini, Hashila, the Mugit. Ormotis rule metrajiani da amdenive moglemetrajiani pilmi, Otstauri, Kernidan, Chenebebi, Rokotskino theatre, Isehiatis Kush, Batumis autor, Pilmebis regit Metz Resertashuris, so festivalis to Semza deba, Totmatidan, Otstauri, Septembris, Chatlis, Swissbira Kalaki, Snobil Registorebs, Producer Epsada, Ubralotkin, Mokarulepsuma Spinslebs. Italian Bibrisexia, Machuisa Concurso, Arasa Concurso, Romelitz, Titmus, Emonibus Adamians, the interest of the Dark Mako Philips, though small bit, it's interested, but Miss Festival of the Dassim's Priskinima of Shetan to Lisa Twister, Tesga Decima S, or Silence Sahelovan, Kinematographists, Rustam Ibrahim Glakos, City Scenarist, TD, Sachorikino City, Tarama Genelita, Irakli, Quirigat, Zonatanus, Batumeli. Kino ჩვენებების პარალელურად სცენარზე მუშაობის masterclass ცნობილი აზერბაიჯანელი რეჟისორი რუსტამ იბრაგიმბეკოვი ჩაატარებს. რეჟისურის მიმართულებით ადგილობრივ ახალგაზრდებს გამოცდილებას ალექსანდრე რეხვიაშვილი და მიხეილ კობახიძე გაუზიარებენ. Რაც შეეხება პროდიუსინგს, ამხრივ დამწყები ხელოვანების კვალიფიკაციის ამაღლებაზე თინათინ ყაჯრიშვილი და ლაშა ხალვაში იმუშავებენ. Სიახლე არის რომ კინოსკოლა წინაწლებისგან განსხვავებით ჩატარდება სამ ეტაპად. Ან პირველი ეტაპი იქნება უშუალოდ კინოფესტივალის პერიოდში და იქნება სცენარის განვითარებასა და ადაპტაციაზე ჩაატარებს ცნობილ რეჟისორი რუსტამ იბრაგიმბეკოვი და ასევე გარკვეულ ნაწილს წაიყვანს ირაკლი კვირიკაძე, რომელიც ესწრება ასევე ფესტივალს. Მეორე ეტაპი მოდის დაიწყება ოქტომბერში. Ეს იქნება უკვე რეჟისორაზე და დასკვნითი ეტაპი იქნება პროდიუსინგზე. აღნიშნული პროექტი მიზნად ახალგაზრდების პროფესიული უნარების განვითარებას და სრულფასოვანი პროექტების მომზადებას ისახავს. Პროექტი უკვე მესამე წელი ხორციელდება აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით. ბიაფთან ერთად კინოფესტივალის დროს ტარდება საზაფხულო კინოსკოლა და ეს პროექტი ხორციელდება აჭარაში კინოხელოვნების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში. Parajanovisa და Tengiz Abuladis ოთხმოცდაათი წლის იუბილესთან დაკავშირებით მათი ხსოვნისადმი მიძღვნილი სიმპოზიუმის გამართვა იგეგმება, რომელსაც ადგილობრივი და უცხოელი კინორეჟისორები წარუძღვებიან.